მერე თუნდა წოცნებებს მიუყვე, არა აქვს აზრი, რადგან ახლა პარასკევია, დაწითელია ჩემს გარშემო მთელი სამყარო, და რადგან არც ის დაწვეთები არ ასკდებიან მინებს, რაფაზ ეს ხელები ისე დავყარე, თითქოს მაგები გაუმზადე ჩიტებს საკენკა, თუმცა ვენებშიც აღარ დამრჩა სისხლის ნამცეს, რომ კიდევ ერთხელ გავგიჟდე და ცოტა გავრეთო, რომ ტკივილს დავხვდე ტკივილი დარსად გავექცე, მით უფრო ვიცი რომ ჩიტებიც არასდროს მოვლენ, თავისი ფეხი საკენკისთვის მოფინდებიან, მე კიდევ ხვდები გარდაცვლილი და როგორც თოვლი ჩამოვიტრები ამ ფანჯრების სველი ფრთებიდან და მიწა განსვლის, ამაორთქლებს ბოლოფით ქამრი, შენს ნათითურებს ამობურცავს ვიღაცის ორთქლი იმ ხელის გულზე, სადაც ადრე თვითონ მიხავდი, და ახლაც ვამბობ და მანამდე ცათარჯერ ხომ თქვი, რომ ზეცაც ისე პატარაა ვარსკვლავებს დათვლი, რომ ღმერთიც ისე მაგან არის ვეღარ ყოულობ, რომ თუ კიძილი და გაუწყდა უთუოდ ჩაგთვლებს, რომ კაც არ ძალუც საკუთარ თავს გული მოულბოს. ახლა ვიღაცა ამ ღამესაც ლოცვით აყრუებს, განა იმიტომ რომ წითელი პარასკევია, უბრალოდ ღმერთი ეცოდება ჯვარზე გაკრული და მის იარებს აშუშებს და ფარავს ღვევინა, რომ ღმერთსაც ყავდა სიკვდილამდე ეშმაკი გვერდი, თუმცა არასდროს დაცემულა და იგა ფეხზე, რა ვქნა მე უკვე ოთხი ღერი მოწიე ვენდესებიზე ცხვანკი შეიძლება მეძავ იხსნე, ან ავაზადი, ან ვიღაცა განსაცდელისგან, და თუ ჩემს გულში ხეტიალი შეწყვიტა სისხლმა, უფალი დაგვის გოლგოთამდე ამ სისხლს მთელი გზა, და მე თუ მხრებზე საკუთარი ცოლთვა შევისხი, შენ არ დანებდე ყოველგვარი სიკეთე წინ გავს, მალე ისრები და ამტრომენ წამების ჩარჩოს, ახლა ღამეა დამჯერა რომ საათის წიკწაკს არავინ უსმენს, და რომ ყველა დროს ძილში აღჩობს, და რადგან არწვიმს და წვეთები არასკდებიან მინებს, რაფას ეს ხელები ისე დავყარე, თითქოს მაჯები გაუმზადე ჩიტებს საკენკა, თუმცა ვენებშიც აღარ დამრჩა სისხლის ნამცეს.